დავიწყებ მე ჩემ პრეზენტაციას. დღევანდელი ჩემი პრეზენტაცია ეხება სოციალურ ემოციურ სფეროს და თვითრეგულაციის უნარების განვითარების მნიშვნელობას ადრეულ ასაკში. რატო გადავწყვიტე, რომ ზუსტად აი ამ სფეროში გამეკეთებინა პრეზენტაცია პირველ რიგში ჩემთვის, რომ შემეჯამებინა ჩემი პრაქტიკული მუშაობის გაუგებრობები იმასთან, რაც ვისწავლე, რაც ვნახე და ბოლო პერიოდის ნეიროგანვითარებით და ნეირომეცნიერებაში დაგროვილ ცოდნასთან. ამიტომ სოციალურ ემოციური განვითარება ამ პრეზენტაციაში უფრო სპეციფიკური ხასიათის კონტექსტში იქნება. ეს იქნება ნეირომეცნიერების, არ შეგეშინდეთ ძალიან ისეთი საყვალპურო ტერმინებში, ნეირომეცნიერების ადრეული ემოციური განვითარების და კოგნიტური განვითარების აი ესეთ გზაჯვარედინზე. ბავშვის განვითარებაზე არ გავჩერდები, ვიცით ყველამ, რომ განვითარება ეს არის ბიოლოგიური და გარემოს ურთიერთობის შედეგით, სადაც ვითარდება ბავშვის როგორც კოგნიტური უნარები, ასევე ემოციური სფერო, შემეცნებითი სფერო და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს ჩვენ გვექნება ზუსტად აი ამ ემოციურ სოციალურ სფეროს განვითარებაზე აქცენტი და ჩვენ ნახავთ, რომ ეს არც თუ ისე ხელსამოსაკრავი სფერო და სხვათა შორის კლასიკურ ფსიქოლოგიაში ზოგადად მე მახსოვს ჩემი თავი ფსიქოლოგიას რო ვსწავლობდი, ემოცია ყველა აქ ვისაც ფსიქოლოგს ვხედავთ, თქვენც ალბათ იგივე განცდა გექნებოდათ. ემოცია არ იყო თვითონ ლეგიტიმური, რატო? იმიტომ რომ ემოციური სფეროს სწავლა ძალიან რთულია. მისი აღწერა, ექსპერიმენტული კვლევა ძალიან რთულია და პოზიტივიზმზე დგარ ფსიქოლოგიას ეს კარგად ვერ ხელეწიფებოდა ხოლმე. ფსიქოანალიტიკოსები იყვნენ ზუსტად ფსიქოდინამიკური მიმართულებებით ამ სფეროს სწავლობდა და ყოველთვის ჩხუბი ჰქონდათ, ანუ დიდი დავა პოზიტივისტებსა და პოზიტივისტურ პოზიციაზე, ექსპერიმენტულ პოზიციაზე მდგარ ფსიქოლოგებსა და ფსიქოდინამიკურ მიმართულებას შორის. მე ვეკუთვნოდი პირველს, ნელ-ნელა გადავდივარ მეორეში, ნელ-ნელა. და რატო ნახავთ? პარადიგმა, რომელიც ჩვენ ვისწავლეთ განვითარებაში, პიაჟეს მიხედვით, როგორ ვითარდება კოგნიტური ინტელექტი, შემდგომში უკვე სხვა ტიპის ინტელექტები, ამ ბოლო პერიოდში ნეირომეცნიერებების გავლენით ცოტათი შეიცვალა. ბავშვის სოციალურ ემოციური სფეროს ნორმალური ჯანმრთელი განვითარება აღმოჩნდა ნეირონულ დონეზე მაქვს საუბარი, მნიშვნელოვან კავშირში კოგნიტურ განვითარებასთან და მომავალ სასკოლო მიღწევებთან. სიცოცხლის პირველი 5 წლის პერიოდში სოციალური კომპეტენციებისა და ემოციური სფეროს განვითარება აღმოჩნდა მნიშვნელოვან კავშირში ემოციურად კარგად ყოფნასთან. გავლენას ახდენს ბავშვის მომავალ მიღწევებზე, სოციალურ ურთიერთობასა და გარემოსთან ადაპტაციაზე. ძალიან ბევრი კვლევა ჩატარდა როგორც ცხოველურ მოდელებში, ისე პატარა ბავშვებზე, რომელშიც ძალიან კარგად არის ასახული ზუსტად აი ამ კავშირების მნიშვნელოვნება. და აი ზუსტად 2010 წელს გამოქვეყნდა ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი კვლევების აი ესეთი მეტაანალიზივით. და ზუსტად აი ამ გაკვირვებებმა სხვადასხვა მიმართულებით სადღაც 2000-იანი წლებიდან ხელი შეუწყო ფსიქოდინამიკური ხედვის და ნეირომეცნიერების ხედვის დაახლოვებას. ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი, აქ ჩვენ ადგილი არ გვექნება ამ თემაზე საუბრი და ძალიან გამიხარდება თუ აქ ძალიან ბევრ ახალგაზრდას ვხედავ, მათ შორის ფსიქოლოგებს, რომლებიც ამ მიმართულებით დაკავდებიან და აღმოჩნდა ახალი მიმართულება სრულიად, რომელსაც ქვია ნეიროფსიქოდინამიკური მიმართულება, ეს არის ნეირომეცნიერების და ფსიქოდინამიკური თეორიის ნაჯვარი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვილობასა და ადრეულ ბავშვობაში ობიექტთან მიმართება, მიჯაჭვულობა, დამოკიდებულობა გავლენას ახდენს არა მხოლოდ ინდივიდის პიროვნების ჩამოყალიბებაზე, არამედ მისი თავის ტვინის ფორმირებაზეც. აქამდე ცნობილი იყო, რომ ცხადია მომავალ პიროვნების ჩამოყალიბებაში ადრეული საბავშვო გამოცდილება ჩვილობის პერიოდიდან დიდ გავლენას ახდენდა შემდეგ ჩვენ ცხოვრებაზე, ფსიქოდინამიკოსებს ეს ჯერათ. მაგრამ აღმოჩნდა ნეირომეცნიერების აბსოლუტურად ახალი ტიპის კვლევებში, რომ ეს თურმე კიდევ გავლენას ახდენს
ჩვენი ტვინის ნეირონალური ქსელების ფორმირებაზე. ბავშვის თავის ტვინის განვითარება და თვითორგანიზება შესაძლებელი აღმოჩნდა მხოლოდ სხვის სელფთან, სხვის ტვინთან ურთიერთობის პროცესში. და ამ ბოლო პერიოდში სხვათა შორის ჩვენ როგორი პარადიგმა გვაქვს, ჩვენ ერთ ტვინს ვიკვლევთ, ნეიროფსიქოლოგები ვიკვლევთ ერთ ტვინს, ნეირომეცნიერები იკვლევენ ერთ ტვინს. ბოლო პერიოდში გამოჩნდა კვლევები, რომლებიც იკვლევენ ერთდროულად ორ ტვინს ინტერაქციაში. რატო? იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ორი ტვინი ინტერაქციაში თვისებრივად განსხვავებული რამ არის, ვიდრე ერთი ტვინი თავისთვის ან ზოგადად მის თავის ფუნქციონირებაში. ბავშვის თავის ტვინის განვითარება შესაძლებელია მხოლოდ მისი სოციალურ გარემოსთან ინტერაქციის შედეგად, რაც გაშუალებულია მისი აფექტური ემოციური კომუნიკაციით. ძალიან ცნობილი მკვლევარი შორი, რომელსაც თავისი საფუძველი ფსიქოდინამიკური აქვს და შემდგომში ძალიან აქტიურად მუშაობდა ასევე ნეირომეცნიერებებში, ის ზუსტად ძალიან ბევრი კვლევა აქვს ჩატარებული მისი ხელმძღვანელობით, ზუსტად აი ამ მიმართულებით, როგორ ხდება ადრეულ გავლენა ემოციური კარგად ყოფნაზე და მისი ტვინის ფუნქციონირებაზე. და ჩვენ ვიცით ძალიან კარგად ინსტიტუციონალიზებული ბავშვების, დეპრესიის მქონე მშობლების ბავშვების, დეპრივაციაში მყოფი ბავშვების და ჩვეულებრივი განვითარების მქონე ბავშვების განსხვავება კოგნიტურ განვითარებაში, ზუსტად იმის გამო, რომ მათ არ ჰქონდათ ეს საშუალება ემოციური სფეროს ფორმირების სწორად, ანუ მიჯაჭვობის, გარემოსთან ახლო მნიშვნელოვან ადამიანებთან ურთიერთობის. ნერვული სტრუქტურის გენეტიკური სპეციფიკაციები აღმოჩნდა, რომ არ არის საკმარისი ნერვული სისტემის ოპტიმალური ფუნქციონირებისთვის. ჩვენ რა ვიცით? ჩვენ ვიცით ის, რომ ჩვენ გვაქვს გენეტიკა, რომლითაც ვიბადებით და საბოლოო ჯამში ამ გენეტიკას თურმე გარემოც გენეტიკის მხოლოდ ეს ნატივისტური შეხედულება არ არის საკმარისი და აღმოჩნდა, რომ ეს სოციალური ურთიერთობები ასევე გავლენას ახდენენ განვითარებაში, მაგრამ ბოლო პერიოდის გენეტიკურმა მიღწევებმა, როგორც არის ეპიგენეტიკა, ანუ გენეტიკური ცვლილებები გარემოს გავლენით, ეს არის მთელი მიმართულება სრულიად ახალი, რომელიც გეუბნება, რომ ეს გენეტიკური კოდი არ ჩაირთვება, თუ არ მოხდა იმ შესაბამისი გარემო პირობების ამოქმედება. არ ჩაირთვება და ეს მაუგლის მშვენიერი მაგალითი, რომელიც ძალიან კარგი ბიჭი იყო, მშვენიერი ტვინი ჰქონდა, მაგრამ ლაპარაკი არ დაიწყო, უბრალოდ იმიტომ, რომ მისი გარემოში არ იყო შესაბამისი იმ სენზიტიურ პერიოდში განვითარების რაღაცა გარკვეული გამღიზიანებლები, რომელიც მისთვის, მისი ენის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი იყო, ის კოდი უბრალოდ არ ჩაირთო და ის უნარები არ განვითარდა და არ განვითარდა ის სისტემები, რომელიც ამ უნარებს უზრუნველყოფს. ადრეული სოციალურ ემოციური გამოცდილება მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ბიოლოგიური სტრუქტურის მომწიფებაზე, რაც თავისუფლ კონკრეტული ფუნქციის განვითარების პირობაა და ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი კვლევა დეპრივაციის პირობებში, როდესაც ბავშვი არის სენსორული დეპრივაციის პირობებში, აი ესეთი ცუდად მოპყრობის გამო მშობლების მხრიდან, რომელსაც აქვს მერე შესაბამისად არა მხოლოდ ემოციური პრობლემები, არამედ აქვს კოგნიტური განვითარების პრობლემებიც და ძალიან გვანახome ასეთი ბავშვები ჩამორჩენილი ინტელექტუალური დარღვევის მქონე ბავშვები. აღმოჩნდა, რომ ბავშვის თავის ტვინი როგორ იზრდება, რამდენიმე პარამეტრია ჩვენ რითიც ნეირომეცნიერები განსაზღვრავენ აი ამ ზრდას. ეს არის განვითარების სამი კომპონენტი, სინაფსური კავშირები მყარდება და ეს სინაფსური კავშირი ბავშვი რო დაიბადება მერე გამზადებულ ნეირონებს შორის შემდეგ ხდება და დეპრივირებულ გარემოში არ ხდება. ანუ ბავშვს არ აქვს ინტერაქციული გარემო, ეს ნეირონები ერთმანეთთან არ დაკავშირდება, ჯაჭვი არ ჩამოყალიბდება და ნეირონული სისტემის ქსელი ნაკლები იქნება და თითქმის არ შეიქმნება. ეს არის მიელინიზაცია, ეს არის ეგრეთ წოდებული საიზოლაციო ნივთიერება, რომელიც ჩვენ ნეირონის მავთულებია ფაქტიურად, ნეირონები რითიც იღებენ ერთმანეთს შორის და გადასცემენ ინფორმაციას და ეს არის პლასტიურობა, ძალიან დიდი მოქნილობა ბავშვის თავის ტვინის.
მოზრდილის ტვინიც მოქნილია ჩვენ ნეიროფსიქოლოგებმა ვიცით ძალიან კარგად რომ დაზიანებული თავის ტვინის შემთხვევაში როდესაც იქ ნეიროვიზუალური საშუალებებით შედეგად აღმოჩენილია შეუქცევადი პროცესები და არის სრული ატროფია ჩვენ ზუსტად ვიცით რომ თავის ტვინი მოახდენს მობილიზებას უბრალოდ პიროვნება მოახდენს თავისი ტვინის სტრუქტურების მობილიზებას და ახალ პირობებში სრულად ახლიდან სრულად ახალი გამოცდილების საფუძველზე ის მოახდენს მეტნაკლებად აი ამ დაზიანებული ფუნქციის კომპენსაციას და მით უმეტეს პატარა ბავშვი ჩვენ გვაქვს შემთხვევები ძალიან ბევრი ისტორია შემიძლია მოგვიყვეთ მაგალითად ბავშვი რომელსაც ჰქონდა ღორი სოლიტერი ტვინში ბევრჯერ მომიყოლია ჩემი სტუდენტებისთვის რომელსაც ნახევარი მთელი ჰემისფერო არ ჰქონდა და სანამ არ გახდა ეს ცნობილი ძალიან დიდი ხნის ისტორიას გიყვებით და სანამ ოპერაცია არ მერე რო გაუკეთეს ოპერაცია მერე დაუზიანდა ის ფუნქციები რომელსაც უზრუნველყოფდა შესაბამისად ის ადგილები სადაც ეს სოლიტერი ბინადრობდა მანამდე მთელი ეს ტვინი იყო აბსოლუტურ სიტუაციას შესაბამისად აი ეს სამი კომპონენტი სინაფსური კავშირების დამყარება ნეირონული სისტემების ქსელების შექმნა და მიენილიზაცია პლასტურობა ანუ სხვადასხვა კომპენსატორული მექანიზმების ჩართვა რეალურად მხოლოდ ნატურალური ურთიერთობის მნიშვნელოვანი შედეგია ხას უსვამ ნატურალური და ამას რატო ვამბობ ჩვენ ნახავთ შემდგომში ეს არის უფროსის და მნიშვნელოვანი უფროსის ამას ვიგოწკიც ამბობდა ხო ეს მისი ცნობილი თეორია ზუსტად ამაზეა აწყობილი რომ ბავშვი სწავლობს უბრალო გამლელისგან არა ის სწავლობს მისთვის მნიშვნელოვანი უფროსისგან გენეტიკა განსაზღვრავს ბავშვის გარკვეული მიმართულებით განვითარებას ცხადია მასში არის ჩადებული ის კოდები რომელიც პოტენციაში ჩვენ საშუალებას გვაძლევს რომ დაწყებული სისხლის მიმოქცევიდან დამთავრებული რა ვიცი თვალის ფერით ეს პოტენცია გამოვლინდეს მაგრამ ბავშვის გარემოსთან და სხვა ადამიანებთან ურთიერთობის გამოცდილება აღმოჩნდა რომ ამ წინა დისპოზიციაზეც ახდენს გავლენას და დღეს აი მე უკვე ვახსენე ეს ძალიან საინტერესო მიმართულება ეპიგენეტიკური კვლევები რომლებიც ზუსტად გენებიზე გარემოს გავლენას სწავლობენ და შესაბამისად ამის გავლენას უკვე ადამიანის და თუნდაც ცხოველების ქცევაზე. ადრეულ ასაკში ძალიან ბევრი კვლევა დეპრივაციის და უგულებელყოფის აღმოჩნდება, რომ დიადური ემოციური კომუნიკაციის დეფიციტი იწვევს ზუსტად აი ამ ეპიგენეტიკურ ცვლილებებს. აქამდე ცნობილი იყო, რომ ეს თუნდაც მოქმედებს ბავშვის ემოციური განვითარებაზე. ეხლა უკვე ცნობილია, რომ მის ფიზიკაზეც თუნდაც მოქმედებს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. და აი ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ ძალიან რთული ტვინი და მე ვახსენე რომ ნატურალური ურთიერთობა სხვათა შორის იაპონელებმა ჩაატარეს კვლევა და თლად კარგად ვერ ხვდები ეთიკურად ეს კვლევა როგორ ჩაატარეს მაგრამ აი ზუსტად სამი ჯგუფი აიღეს ბავშვების ვისაც ჰქონდა ურთიერთობა ძიძასთან ვისაც ჰქონდა ურთიერთობა მშობლებთან და ვისაც ჰქონდა ურთიერთობა ნუ ეს პირობითად ვთქვათ ესე ძირითადად კომპიუტერებთან და აღმოჩნდა რომ ხელების ენის განვითარება ბევრად უფრო უარესი ჰქონდათ მათ ვინც კომპიუტერთან ურთიერთობს თითქოს რა არის გასაკვირი ხო იმიტომ რომ ძალიან ბევრ მშობელს ეხლაც გუნია და პრინციპში ეს შეხედვით ესეა რომ ძალიან ბევრ რამეს სწავლობს პატარა ბავშვი კომპიუტერიდან მშვენიერი ინტერფეისი აქვს ფორმა ფერი სახელი სცენარი ბრინველი ცხოველი ყველაფერი არის იქ და თან მიზეზშედეგობრივ ურთიერთობებსაც სწავლობს. აღმოჩნდა რომ და ამაზე ვერ გავჩერდები ახლა იმიტომ რომ ძალიან ბევრი საუბარი მომიწევს ამ თემაზე ეს კიდევ ცალკე თემაა კომპიუტერის გავლენა ბავშვის ენობრივ და კომუნიკაციის განვითარებაზე. აღმოჩნდება რომ გენეტიკურად თუ სუსტი ადგილი აქვს ბავშვს თავისი ჩვენ არ ვიცით როგორი 2 წლამდე სანამ არ დაიწყებს ბავშვის საუბარს. და აღმოჩნდება რომ თუ სუსტი რგოლია მეტყველება და ის უბნები მოწყვლადი არიან რომელიც მეტყველებას უზრუნველყოფენ ასეთი ბავშვები ემსგავსებიან აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებს და ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითი ვხედავ სპეციალისტებს ვინც მუშაობს ასეთ ბავშვებთან მე თვითონაც ხშირად დამისვავს დიაგნოზე არ განსხვავდება ეს ბავშვი არაფრით აბსოლუტურად აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვისგან მოაცილებენ კომპიუტერს 3 თვეში სულ სხვა ბავშვია. ცხადია, ესეთი შემთხვევები
არ ნიშნავს იმას, რომ ბავშვი აუტიზმისგან განიკურნა, უბრალოდ მას ეს აუტიზმი არ ქონდა, მეტი არაფერი. და ეს მიმიკრია ძალიან ხშირია დღეს, ზუსტად აი ასეთი გაჯეტების გამოყენებით. რატო? იმიტომ რომ ვიზუალური ჩვენ ნახავთ, რომ სანამ მარცხენა ჰემისფერო განვითარდება, მანამდე ვითარდება მარჯვენა ჰემისფერო. და მარცხენა ჰემისფერო აღარ ვითარდება მე, იმიტომ რომ ეს კომპიუტერი ამ მარჯვენა ჰემისფეროზეა მაინც ორიენტირებული ვიზუალურ სივრცით რაღაცეებზე. ამიტომ რეალური ნატურალური ურთიერთობა, ენა და კომუნიკაცია და კომუნიკაციის პროცესში აი ეს ემოციური მიჯაჭვულობა უფროსების ბავშვებზე ზუსტად აი ქმნის იმ ტრიადას, რომელიც იცავს ბავშვს შემდგომში აი ესეთი პრობლემებისაგან. დღეს ძალიან გავრცელებულია უკვე ნეირომეცნიერებებში და ნეიროფსიქოლოგიაშიც აი ეს ტერმინი გამოცდილებაზე დაფუძნებული მომწიფება. ნახეთ, უბრალოდ მომწიფება კი არა, როგორც ჩვენ ზოგადად ვიცით განვითარების ფსიქოლოგიიდან. ბავშვის სხვადასხვა ფსიქიკური ფუნქციის ამაზე ყველა ფსიქოლოგი საუბრობს. მტკიცებულებები აქვს ძალიან ბევრ თეორიას და ეს არის დამოკიდებული გამოცდილებაზე რეალურად და პიაჟე არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ ვითარდება ბავშვის ინტელექტი და კოგნიტური უნარები უბრალოდ სენსომოტორული გარემოსთან სენსომოტორული აქტიური ურთიერთობით. ჩვენი კომპიუტერები ამის საშუალებას ბავშვებს არ აძლევენ და ძალიან შორს რო წავიდეთ კიდევ უფრო აღმოჩნდება, რომ მოტორული განვითარება ძალიან მჭიდრო კავშირშია ემოციურ განვითარებასთან. უბრალოდ ეხლა სამწუხაროდ ამის საშუალება არ აგვაქვს, რომ ეს მიმართულება გავშალოთ. სხვათა შორის ტვინის დონეზე ამ ბოლო პერიოდის კვლევებია ეს ჩემთვისაც აღმოჩენა იყო, რომ არის ესეთი ტვინში ესეთი სტრუქტურა ზოლიანი სხეული, რომელსაც არაფერი კავშირი თითქოს არ აქვს ემოციებთან, აი დღეს ჩემ მაგისტრებთან ვჯეროდი ამაზე, ჩემთვისაც ეს იყო სიახლე, რომ აი ეს ზოლიანი სხეული, რომელიც ქერქქვეშ მდებარეობს, აღმოჩნდა, რომ ეს ზოლიანი სხეული თურმე კავშირში არის მოტორულად მოძრაობებს, მაგრამ აღმოჩნდება, რომ აპატიეთ რა. დიდი პუტიში. მოტორულად აკონტროლებს და აღმოჩნდა, რომ ემოციურ რეგულაციაში იღებს მონაწილეობას და განსაკუთრებით აი ესეთი პოზიტიური და უარყოფითი ემოციების დიფერენციაციაში. თავის ტვინის მომწიფებასა და ორგანიზაციაზე ბავშვის გამოცდილების გავლენის ქვეშ პირველ რიგში იგულისხმება მშობლებთან ან მომავალებთან სოციალურ-ემოციური კონტაქტი და ეს გამოცდილება უნდა ქონდეს ბავშვს, რომლის მოადგენს აფექტის მარეგულირებელი მიჯაჭვულობის ურთიერთდამოკიდებულება. ანუ მიჯაჭვულობა უბრალოდ ის კი არ არის, რომ მიწეპებული ხარ შენ გადამრჩენ დედიკოზე და მამიკოზე. ეს არ არის მხოლოდ მასთან დიადური, ანუ ასეთი რეციპროკული ურთიერთობა შენ გასწავლის ნელ-ნელა შენი აფექტის რეგულაციას და ჩვენ ნახავთ როგორ აი ამ უსაფრთხო მიჯაჭვულობის საფუძველზე რეგულირდება ორგანიზმის ბიოლოგიური და ქცევითი სისტემები და ძლიერდება ესეთი პოზიტიური ემოციები. ბავშვი სწავლობს გარჩევას, როგორ გაარჩიოს ერთმანეთისაგან უსიამოვნო და სასიამოვნო გამოცდილება, როგორ მიხვდეს, რომ ეს არის მისთვის სასიამოვნო, როგორ მიხვდეს, რომ ეს ჯილდო მოყვება ამას, ანუ რეალურად ინსტრუმენტული განპირობებულობის მექანიზმი მექანიზმი ეს არის, რომ ის ელოდება აი ამ თავის ჯილდოს და ეს მექანიზმი ირთვება, ზუსტად აი ასეთი მიჯაჭვულობის საფუძველზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით არიან განვითარების პრობლემების მქონე ბავშვები, რომელსაც ჩვენ სპეციალურად ვასწავლით, რომ ჯილდოს უნდა ელოდოს. მოლოდინი უნდა ქონდეს ამისი. თვითონ ესე ამას ვერ იგებს.
ადრეული ინტერპერსონალური აფექტური გამოცდილება გავლენას ახდენს აი ამ გამოცდილებაზე დაფუძნებულ მომწიფებაზე და კოგნიტური განვითარება თავისთავად არ ხდება. ანუ შემეცნებითი პროცესების გენეტიკურად განპირობებული, რაც ჩადებული გაქვს, ამისი გაშლა ვერ მოხდება, თუ პრედისპოზიცია კი გაქვს შენ, მაგრამ მამოძრავებელი აი ესეთი ბავშვის ცნობის მოყვარეობა, მნიშვნელოვან უფროსებთან ინტერაქცია თუ არა გაქვს, ეს არ მოხდება და სხვათა შორის ვიგოცკის მერე ძალიან დიდი ხანი, იმიტომ რომ აი ეს ამ პროცესის შესწავლა იყო საკმაოდ რთული, ძალიან დიდი ხანი ეს ამბავი აი ესე იყო დატოვებული და მე უკვე ვალცმა და შორმა ფაქტიურად აი ახალი თავისი თეორიული ჩარჩოებით თუ თავისი კვლევებით ზუსტად აი ეს დაადასტურეს ნეირომეცნიერებთან ერთად. ფაქტიურად კოგნიცია გარემოსთან ურთიერთობა არის აი ესეთი ეს პიაჟეც ამბობდა ამას, მაგრამ ემოციურ ურთიერთობაზეა საუბარი, დამოკიდებულებაზე და შეფასებით ურთიერთობაზე. მშობელთა მზრუნველთა აფექტური ურთიერთობა, მისი, ანუ მშობლის აფექტური მდგომარეობა, რა ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვთან ურთიერთობის პროცესში, ეს გავლენას ახდენს თურმე სოციალურ, ემოციურ განვითარებაზე და შესაბამისად კოგნიციაზე. ეხლა პარადიგმის ცვლილება რა არის თავის ტვინის განვითარების კანონზომიერებასთან მიმართებაში? ჩვენ ვიცით კარგად, რომ მეტყველების განვითარებამდე მარჯვენა ჰემისფეროს აქტივაცია ძალიან მნიშვნელოვანია, სადღაც 1 წლისთვის მანამდეც ის მაგრამ მიზანმიმართულად ამარცხლებს სადღაც 10 თვიდანაც იძახის ზოგი და ზოგი 8 თვითანაც, მაგრამ აი ესეთი რასაც ქვია სიტყვის გამეორება, თქმა, სხვა ადამიანისთვის გაგებინება მარცხენა ჰემისფეროს აქტიური განვითარებასთან არის დაკავშირებული სადღაც 1 წლის მერე. მაგრამ მანამდე ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, რომ ბავშვს ინტერაქცია გარემოსთანაც, მისი ინტელექტიც ვითარდება მეტყველებამდელი და შესაბამისად დამოკიდებულებებიც ძალიანაც მშვენივრად უვითარდება. ემოციის გამოხატულების და აფექტური მდგომარეობის ცნობა ხდება რეალურად ამ დროს. ეს ლაპარაკია სადღაც 12-14 თვემდე. სიამოვნება უსიამოვნის იდენტიფიკაცია შეუძლია და ეს მარჯვენა ჰემისფეროს პრეროგატივაა. პირველი 2 წლის განმავლობაში ხდება იმ სისტემის ფორმირება, რომელიც პასუხს აგებს ჩვენ ემოციებზე და ის ქვეშ მდგომარეობს ჩვენი მეფის ქერქის ქვეშ და პასუხს აგებს აფექტურ რეგულაციაზე, მაგრამ მერე უკვე ჩვენი დირექტორი, ასე ვთქვათ, იღებს თავის დიალოგს. თავის ტვინში აი ამ ნერვული ჩამოყალიბება და დასწავლის პროცესს ხელს უწყობს ზუსტად პოზიტიური ემოციური ფონი. რა? ამ შემთხვევაში კორტიზოლის ნორმალური დონე. კორტიზოლი გამოიყოფა ჩვენ თირკმელზე და ჯირკვალში იმ შემთხვევაში, როცა ჩვენ შფოთვის დონე გვაქვს მაღალი. და ეს როცა მაღალი გვაქვს შფოთვის დონე, დასწავლას ჩვენსას ეს ხელს ვერ უწყობს ვერანაირად. ახლის სწავლით მიღებული სიამოვნება იწვევს დაჯილდოებაზე რეაგირების სისტემის აქტივაციას თავის ტვინში. რატო არის კარგი სკოლა, კარგი საბავშვო ბაღი, ზეიმი ბავშვისთვის, იმიტომ რომ კორტიზოლის დონე აქვს ნორმალური, შფოთვა აქვს დაბალი, ცნობის მოყვარეობა აქვს მაღალი, არ ეშინია შეცდომის დაშვების წარუმატებლობის და უსაფრთხოდ გრძნობს თავს და შესაბამისად მისთვის სწავლა და დასწავლაც კი არის ზეიმი. აი ეს არის ჩვენი აფექტური სფერო, ჩვენ ვხედავთ აქ, აი ესე გაჩვენებთ ჩვენი ზედა დირექტორი ქერქი, მერე აი ნერვული სისტემა და ეს არის ჩვენი ტვინის ღერო, რომელიც სულაც არ არის დირექტორი, მაგრამ მის გარშე ჩვენ ვერ ვარსებობთ სამწუხაროდ, რომ აი ეს წითლად რაც არის და აი ეს ყვითლად ესენი მონაწილეობენ დასაწყისში ზუსტად ქერქი არა. დასაწყისში აი ამ ჩვენი ემოციების განვითარებაში. და აი ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ლიმბური სისტემა, აი ეს, რომელიც ქერქვეშ არის და რომელიც ჩვენი აფექტურ რეგულაციაზე აგებს პასუხს და მერე უკვე ჩვენი ქერქი ერთვება ამ საქმეში. აი ქვემოდან იწყება, ზემოდან არა.
ქვემოდან, ანუ ბაზალური აფექტური რეგულაცია, აი ეს ცხოველური აფექტური რეგულაცია, რომელიც უსიამოვნებას არჩევს და მერე სწავლობს ბავშვი ადამიანობას და ეს ძალიან კარგად ჩანს ჩვენი შუბლის თლათქერქის კიდევ უფრო დირექტორის განვითარებაზე, ანუ ჩვენი პრეფრონტალური კორტექსის განვითარებაზე, რომელიც დირექტორია რეალურად ჩვენი როგორც აფექტის, ასევე ჩვენი ქცევის, ეს აღზრდის პროცესში ყალიბდება. გენეტიკურად კი არის მოცემული, მან რა უნდა გააკეთოს, მაგრამ აღზრდა თუ არ შეუწყობს ხელს, ჩვენ ვერ მოვახერხებთ ჩვენი პრეფრონტალური ქერქის პოტენციის გამოვლინებას. და ეს რა არის? ეს არის ზუსტად ის, რასაც ქვია საკუთარი ქცევის, ემოციების რეგულაცია და კონტროლი, სხვისი ემოციების გაგება, სხვისი ემოციების ემპათია და სხვისი, ასე ვთქვათ, მდგომარეობის გაგება და ასე შემდეგ. ეხლა რადგანაც ამდენი ვისაუბრეთ ამ ემოციებზე, განმარტება რატო არის რთული? განმარტებაც კი არ არის ამ ფსიქოლოგიაში ერთი. ესე იგი არის, რა ვიცი, 82 დღეს ვითვლით მე და ჩემი მაგე, 92 თუ 82 განმარტება არის მე მგონი ფსიქოლოგიაში და ნუ ზოგადი განმარტება არის ის, რომ ეს არის კომპლექსური განცდა, რომელიც იწვევს ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ცვლილებებს. ოღონდ დღემდე არის დავა, ფიზიკური ცვლილებები იწვევს ფსიქოლოგიურ და ფსიქოლოგიურ, იმიტომ რომ ამაზე ვერ გიპასუხებთ. ემოციის საშუალებით ხდება საკუთარ მდგომარეობის სიტუაციის შეფასება გვაქვს ჩვენ და ეს არის სწრაფი, სანამ ვიფიქრებ, უკვე სწრაფი რეაგირების სისტემა. შესაბამისად, მეხსიერებაც ინახავს ჩვენ ემოციურ განცდებს და ჩვენ ვიცით ზუსტად, რას უნდა მივიახლოთ და რას უნდა მოვშორდეთ და ენა, რომელიც არის გადმოცემის კლინიკაში ადამიანს არ შეუძლია თავისი განცდების დასახელება და აღწერა ენით. ბავშვს ჯერ აფექტური რეაგირება აქვს გარემოზე და შემდეგ ითვისებს ენობრივ კომპეტენციებს. აი ეს არის მთელი, როგორ ვთქვა, ასეთი ძირითადი არსი აი ამ და პათოსი აი ამ ჩემი პრეზენტაციის, რომ თავიდან მე მეგონა პირიქით მინდა გითხრათ. მე მაინც პოზიტივისტი ვარ და კოგნიტივისტი. მაგრამ გამოცდილება გვეუბნება, რომ ესე არ არის და ბაზალური აფექტური რეგულაციის მნიშვნელობა განვითარებაში აღმოჩნდება ძალიან მნიშვნელოვანი. ემოციური რეგულაცია ვითარდება გარედან შიგნით. გარედან ხდება აფექტის რეგულირება, ხო? დედა გარდაციკ გაჭმევს, როცა ქშია და ტირი ხარ, ის გიკმაყოფილებს მოთხოვნილებას და აი ესე გარედან ხერხდება შენი აფექტის რეგულაცია. ნორმალური ონტოგენეზის პროცესში ემოციური რეაგირების ადრეული ფორმები უფრო რთულ ფორმებს ცვლის და შესაბამისად მე თვითონაც შემიძლია, როგორც კი ეს დამოკიდებულება აღარ მაქვს მშობელზე ესეთი ძლიერი და მე უკვე ექსპანსიას ვაკეთებ გარემოში, მე თვითონაც შემიძლია ჩემი მოთხოვნილებების დაკმაყოფილება. და პრიმიტიული შეიძლება იყოს ზოგჯერ უპირობო რეფლექსური, მაგრამ მაინც შემიძლია და ამავე დროს უკვე 3-4 წლისთვის სოციალურ ემოციური მომწიფება ზემოდან ქვემოთ მიმდინარეობს. რატო? იმიტომ რომ მე ენა უკვე ავითვისე, მე უკვე შემიძლია ჩემი ემოციის გამოხატვაც, ჩემი აზრის გამოხატვაც და სიტყვა ჩემი ემოციის რეგულაცია. ნორმალური განვითარება ესე ხდება. ეხლა რაზე მინდა თქვენ გესაუბროთ და ძალიან მალე მოვრჩები. აი ზუსტად ეს ბაზალური აფექტური რეგულაცია დღეს ჩვენ გვაქვს ნორმალურ განვითარებაზე. და აი ეს პრეზენტაცია წარმოშვა ძალიან ბევრმა ჩვენმა დებატებმა და პრაქტიკამ სხვადასხვა განვითარების დარღვევის მქონე ბავშვებთან დაკავშირებით. როგორ ვასწავლეთ ჩვენ ამ ბავშვებს და როგორ ვუწყობთ ხელს განვითარებაში. და ძალიან ხშირად ჩვენ ვაწყდებით, იქნება ეს მეტყველების დარღვევა, აუტიზმი თუ გონებრივი ჩამორჩენა. ვაწყდებით ისეთ სიტუაციას, რომ ადაპტაციის დონე რეალურად განსხვავდება რეაბილიტაციის დასაწყისში, ინტერვენციის დასაწყისში, მერეც და რა არის ეს განსხვავება მთლად კარგად ვერ ხვდები. და აღმოჩნდება, რომ აი ესეთი დასწავლის ჩარჩოშიც ხშირად ვერ ხვდები, რატო ვერ ათავსებ ამ ბავშვს. ყველას ვერ ათავსებ ესე. ყველა აი ესე ჩარჩოში არ ჯდება, ზოგი ჯდება, ზოგი არა.
შესაბამისად ჩვენ ვაბრალებთ ამას ბავშვის ტემპერამენტს, თუ ხასიათს, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ დღეს ახლა მე მინდა ვისაუბრო ჩემი მასწავლებლის ლებეძინსკი არის ასეთი ავტორი, რუსი სხვათა შორის, რომელიც იყო ბერნშტაინის მოსწავლე. მართალი გითხრათ, დიდად არ ვაქცევდი ამ თეორიას ყურადღებას, ამას გამოვწყდები. ჩემი კოგნიტივიზმის გამო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი ძალიან საინტერესოდ აღწერს ემოციური რეგულაციის განვითარებას და ამას უკავშირებს მე აუტისტური სპექტრის აშლილობის სხვადასხვა დონეს. დღეს ჩვენ ასაუბროთ აუტისტური სპექტრის აშლილობაზე, მე მინდა ვისაუბრო მხოლოდ აი ამ ბაზალური და ეძახის ამას ბაზალური აფექტური რეგულაციის დონეს. პირველი დონე, გამოყო 4 დონე და მინდა ძალიან თქვენთან ერთად გავიარო ეს დონეები, ძალიან საინტერესოა. ეს არის ფსიქიკური ადაპტაციის პასიური დონე, აი ჩვილი, რომელსაც შეუძლია უპირობო რეფლექსური რეაქცია, ძუძუ მოხდება დედის პირში და იწყებს წოვას. ძალიან ესეთი ზედმეტი ინტენსიური გავლენებისგან ის ვერ თავისუფლდება, არ შეუძლია, ვერ გადაადგილდება, მარტო შეიძლება თავი გაწიოს. ანუ ეს არის გარემოსთან ამოცანა რა არის ამ დონის. ეს ნორმალური განვითარების დონეა სხვათა შორის, ხო? ესეთია ჩვილი ბავშვი პირველი 2 თვის განმავლობაში, სანამ ისწავლის თავის დაჭერას, გარემოსთან აქტიური კონტაქტისთვის წინასწარი აფექტური განწყობის ორგანიზაცია ამოცანა ამ დონის. მიზანი რა არის? კომფორტს მიაღწიოს. სიამოვნება უსიამოვნებაზე არ არის საუბარი. გავიხსენოთ ჩვენი აუტიზმის მქონე ბავშვები, ძალიან დაბალ ბაზალურ დონეზე მყოფნი, რომელსაც არაფერი არ აინტერესებს გარდა კომფორტისა. ეს არის ეს დონე. ნორმალური განვითარების სხვათა შორის, რომელშიც ვიღაცა ბავშვები ჩარჩებიან ხოლმე. აფექტური განცდა რა არის ფსიქიკურ ველში კომფორტის განცდა. არადიფერენცირებული, უსიამოვნო სიამოვნებაზე არ არის საუბარი და უსაფრთხოების მიღწევის ერთადერთი გზა არის აფექტის მოყინჭება. ბეზრდება, აი ჩვენ გვეუბნებიან მშობლები, სპეციალისტები, არ შეუძლია ან რატო აწყობს ისტერიკას, რეაგირებს მხოლოდ ინტენსივობაზე, მხოლოდ და არა სხვა თვისებრივ მახასიათებლებზე. ეს არის ნორმალური განვითარება, ესე უნდა იყოს, სანამ სხეულებრივი ახალი განვითარების, ახალი ეტაპები, როდესაც ბავშვს უკვე ჯდომა შეუძლია ხელიდან ხელში სათამაშოს გადატანა შეუძლია, უკვე აკონტროლებს თავის უახლოეს სივრცეს ეს ადამიანი და ამას უწოდებს ლებეძინსკი სტერეოტიპების ფუნქციონირების დონეს და მისი ამოცანა ესეც ესე იგი სტერეოტიპი ცუდი რამე არ არის. ჩვენ სხვათა შორის ესე საშინლად არ ვუყურებთ და ცუდად სტერეოტიპიას. იმიტომ რომ ეს არის ნორმალური განვითარების ეტაპი, ისევე როგორც ექოლალია და ჩვენ ამაზე ვილაპარაკებთ. უბრალოდ ვიღაცები ამ ეტაპზე ელემენტარულად იჭედებიან და ამოცანა რა არის ამ სტერეოტიპების ფუნქციონირების დონე? ჩვენს გვაქვს სტერეოტიპები მოსწავლ ადამიანებს. მაშინ როგორც კი გვეწყება შფოთვა, ესევე ეგრევე შეატყობთ თქვენ თავს, რომ ყველას გვაქვს ჩვენი სტერეოტიპი. ვიღაცა ფეხებს აბაკუნებს, ვიღაცა ხელში რაღაცას სრისავს და ასე შემდეგ. ამოცანა არის გარემოსთან აფექტური კონტაქტის გაღრმავება. და ახალი აფექტური რეაქციების ათვისება. თავისით ვერ შვება, ამას ვერ აკეთებს ჯერ, არ ყოფნის ამდენი რესურსი. მიზანი რა არის? სხეულებრივი მოთხოვნილებების დაკმაყოფილების პროცესის რეგულაცია, ჭამა, დეფეკაცია, სხვადასხვა სხეულებრივი ორგანიზმის მოთხოვნილებები, ორგანიზმის ფუნქციებზე აფექტური კონტროლი, უკვე გარე და ორგანიზმის შიდა გარემოდან მიღებული თვისებების ასე ვთქვათ, სხვადასხვა შეფასება და აფექტური განცდა რა არის? გავძეხი, მე სიამოვნა, მშიერი ვარ, ცუდ ხასიათზე ვარ, გამიცინა დედიკომ უკვე აფექტური რეაგირება მაქვს და მე სიამოვნა და გამიხარდა, ჩემთვის ეს არის დადებითი, სასიამოვნო და ასე შემდეგ. ეს განცდები მჭიდროდაა დაკავშირებული სენსორულ შეგრძნებებთან. რატო არის, რომ ჩვენ ხშირად გვაქვს ხოლმე შემთხვევები, როდესაც სტერეოტიპი ამბობთ, რომ წამოვიდნენ ბავშვები, ახლა ამას წინათ რამდენიმე ბავშვი მყავს ზედიზედ. არც ერთი ნიშანი აუტისტური სპექტრის არ არის, გარდა სტერეოტიპისა. დავაბრალო აუტისტური სპექტრი? ვერ დავაბრალებ. რა პრობლემები აქვს?
სტერეოტიპი აქვს როგორი, იცით? აი ესე ხელების ესე ქნევით, თავზე ხელის აი ესეთი ძალიან ისეთი სპეციფიკური სტერეოტიპები აქვს ამ ბავშვებს, ხელების ფერთხვით, ანუ ძალიან დაგაეჭვებს, მაგრამ ეს არის იზოლირებული სიმპტომი. ეს არის აი ეს, როდესაც სხეულებრივი ეს არის სენსორულ შეგრძნებებთან და სენსორული მდგომარეობის დაკმაყოფილებასთან დაკავშირებული სტერეოტიპული ფუნქციონირების დონეა, ვერ იკმაყოფილებს. და განმეორებითი აი ესეთი რესურსი არ ყოფნის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ყოფნის რესურსი, მას მოსდევ ადამიანს ნორმალური განვითარების. ბავშვს რომელსაც შეიძლება პრობლემა ჰქონდეს, მას შეიძლება არ იყოს ეს რესურსი. შესაბამისად, აფექტური განცდა რა არის აქ? უკვე უფრო მაღალი დონის სიამოვნება, უსიამოვნება, კმაყოფილება, უკმაყოფილება. აფექტური მექანიზმი რა არის? სტერეოტიპული რეაქცია, რაც აადვილებს სტაბილურ სიტუაციასთან ადაპტაციას. რატო არის რომ ჩვილებში, სკოლამდელი ასაკის ბავშვებში რეჟიმის დაცვა სასარგებლოა? ამის გამო. რეჟიმის სტერეოტიპი მერე ეს უნდა ქნას, იმის მერე ეს უნდა ქნას, ამ დროს უნდა ჭამოს, ამ დროს უნდა დაიძინოს, ამ დროს უნდა რაღაცეები გააკეთოს. ეს არის აუცილებელი პირობა ბავშვის ნერვული სისტემის ნორმალური ფუნქციონირების. რატო? იმიტომ რომ სტაბილურ სიტუაციას და მოსალოდნელ სიტუაცია მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, თავს უფრო უსაფრთხოდ გრძნობს. და ეს არის აუტოსტიმულაცია. ბავშვებს ძალიან მოწონთ ესეთი თამაშები, ჩვეულებრივ ბავშვებს, ხო? თვითონაც იღიზიანებენ თავის სხეულს და აუტოსტიმულაცია მეტყველებაშიც, ანუ ენობრივ რაღაცა მარცვლებს იძახიან ბევრს. ეს ჩვეულებრივი განვითარებაა. და უარყოფითად რეაგირებს მოთხოვნილების დაუკმაყოფილებაზე, ცხადია, უსიამოვნო და ძალიან ესეთი უსიამოვნო ემოციები აქვს და შესაბამისი რეაქციებიც აქვს ამასთან დაკავშირებით. აი უკვე მესამე დონე ეს არის გარემოს ექსპანსიის დონე. უკვე კარგად დარბის, დადის, შეუძლია ბევრი რაღაცის გაკეთება, ამოცანა რა არის? მოულოდნელი დაბრკოლებების მიუხედავად აქტიური გამოკვლევა. თავისი ცნობის მოყვარეობის დაკმაყოფილება და გარემოს ათვისება, იმიტომ ქვია ექსპანსიის სტადია. მიზანი რა არის? დაბრკოლების გადალახვა. უცნობი, აი ამ დროს არის გახსოვთ, ჩვენც გქონდა ეს ვისაც გავიხსენეთ ბავშვობაში, თაროს აშინელ ზღაპარს როყვები და თარო გეშინია და თარო მაინც როყვები. შესაბამისად, ხო? საშიში სიტუაციის დაუფლება მოგწონს, გარე სამყაროს არა მარტო შემეცნებითი ექსპანსია გაქვს, აფექტური ექსპანსიაც გაქვს. და აი აქ თუ მოხდა ბავშვის შეფერხება, დაბრკოლება, ესეთი ბავშვები ყოველთვის იქნებიან დამოკიდებული ბავშვები, ესეთი ბავშვები ყოველთვის იქნებიან ბავშვები, რომელთაც თავის რესურსებში და ძალებში არ არის დარწმუნებული და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ბავშვები, რომლებსაც ოდნავ მაინც რაღაცა პრობლემა შეექმნათ, ამ პრობლემის გაბუქება მოხდა და აღნიშნა მისი გარემოს მხრიდან, ანუ ემოციური დამოკიდებულება და შესაბამისად ბავშვის ეს ცნობის მოყვარეობა, ექსპანსიის ღია სურვილი, აი ესეთი სიხალასე დაბრკოლდა. მიზანი რა არის? დაბრკოლების გადალახვა. აფექტური განცდა რა არის? აღარ არის ორგანიზმული მოთხოვნილებების დაკმაყოფილება, სენსორული დაიკმაყოფილა, ბაზისური სართული ააშენა და ეხლა უნდა გადავიდეს მის გარშემო რა ხდება იმაზე, ის უნდა შეიმეცნოს და პიაჟეც იგივეს ამბობს, რომ სენსომოტორული ინტელექტის მერე მოდის მხოლოდ ინტელექტის ის სტადია, რომელიც გულისხმობს, მართალია წინა ოპერაციული სტადიაა, მაგრამ გულისხმობს ზუსტად აი ამ ობიექტების და მათი მიმართებების შემეცნებას და უკვე აქ ჩდება შემილია თუ არ შემილია. მინდა თუ არ მინდა და ეს მესცნობიერების განვითარებას ემთხვევა, ხო? უკვე მე გამოეყო თავის მიჯაჭვულობის ობიექტებს, შესაბამისად დამოუკიდებლობა აღმოაჩინა, რომ მისი ნება და მისი მშობლის ნება განსხვავებულია, რომ თვითონ შეუულია რაღაცების გაკეთება და იძახის მე თვითონ და აფექტური მექანიზმია რისკის განცდა, შესანიშნავი განცდა, რომელსაც ჩვენ ვუკლავთ ჩვენ შვილებს. არ დაეცე, არ წაიქცე, ხელში აიყვანე, გამოიბი, იმითი რა ქვიან, მე სხვათა შორის ბებია ჩემი მაბავდა. მინდა გითხრათ, მოუსვენარი რო ვიყავი რადიატორზე ხანდახან, მაგრამ არ მიშველა ამან, მართალი გითხრათ. და აუტოსტიმულაცია არის ფაქტიურად
საქანელას პრინციპით, რომ თან რო გეშინია და თან რო არ გეშინია, თან რო გინდა და თან რო გეშინია და წარმატების ეს ამბივალენტურ, ასე ვთქვათ, მდგომარეობამდე უნდა მივიდეს ბავშვი და ჩვენ ამაში ხელი უნდა შევუწყოთ, რომ აქტიურად გამოიძიოს ეს გარემო, დაეცეს და ხან ფეხი ცოტა გადაიყრიფოს და ხან ცოტა თავიც მიარტყას, ეხლა ძალიან უსაფრთხო გარემო უნდა შეუქმნათ ჩვენ ბავშვს, მაგრამ არა ისეთი, რომ ბამბაში ჩავსვათ და ეს რა ბავშვია ამ ეტაპის ბავშვი, ცვალებადი გარემოს დაუფლებაზეა მიმართული და ამ ეტაპს თუ გადალახავს ბავშვი, შესაბამისად მას არ ექნება თვითეფექტურობის პრობლემა. ის ყოველთვის იგრძნობს თავის თავს, რომ არის თვითეფექტური. არ შეეშინდება იმისი, რომ რაღაცა წარუმატებლობა ექნება. მეოთხე დონე არის უკვე ეგრეთ წოდებული აფექტური რეგულაციის და აფექტური კონტროლის დონე, რომელიც უკვე გულისხმობს, ჩვენ ვიცით, რომ ამასაკამდე, სადღაც 6 წლამდე, 7 წლამდე, 6 წლამდე ეს ბავშვი ეგოცენტრული არსებაა. სხვის პოზიციაზე ვერ დგას, თავისი ეგოცენტრული მეტყველებაც გააჩნია, რომელიც მერე ნელ-ნელა ქრება და სხვა ადამიანის გათვალისწინებას იღებს. მანამდე, ნახეთ რა საინტერესოა, ნორმალურ განვითარებაზე ლაპარაკი. ჩვენ რო პარალელი გავავლოთ აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვთან, რომელსაც სხვა ადამიანი არ აინტერესებს და ობიექტი აინტერესებს. ნორმალური განვითარება ეგეთია. ჯერ ხარ მიჯეჭული შენთვის მნიშვნელოვან ადამიანზე, პრინციპში სხვა ადამიანი ნაკლებად გაინტერესებს, მერე ობიექტები გაინტერესებს და მერე სხვა ადამიანი გაინტერესებს. ურთიერთობის წესები გაინტერესებს უკვე. და ჩვენ ვიცით ძალიან კარგად ეს ეგრეთ წოდებული theory of mind, ანუ ეს გონების თეორია, აი ამ პერიოდში, მანამდეც უკვე აი მესამე სტადიაზე ნელ-ნელა იწყებს ჩამოყალიბებას. მიზანი რა არის? მშობლების გარდა სხვა ადამიანებთან ემოციური ურთიერთობების დამყარება. და თუ ბავშვი აი ამ საფეხურზე ჩარჩა, მას სერიოზული პრობლემები აქვს ხოლმე, ხო? ჩვენ ვიცით ძალიან კარგად ბავშვი არ მიდის სკოლაში, არ მიდის დედის გარეშე არჩება და ასე შემდეგ. ჩვეულებრივი ნორმალური განვითარების ბავშვი და აი ამ განცდაში რომ კიდე ორიენტაციაც გამოიმუშაოს. აფექტური განცდა რა არის? თანაგანცდა, ემპათიას ამ პერიოდში სწავლობენ. სხვისი შექებით სიამოვნების მიღება, მანამდე თუ კამფეტი უნდოდა. იმიტომ რომ ბავშვები ძალიან პრაგმატულები და მატერიალისტები არიან, ხო? ჯერ ეს მომეცი და მერე ამას ვიზამ. ჩვეულებრივი განვითარების ბავშვები. მერე უკვე შენ შექებაზე ყველაფერზე თანახმა, ოღონდ შენი შექებაც არ უნდა, შენი ესეთი მზერა რო დაიმსახუროს, ამაზეც თანახმაა ხოლმე. აფექტური მექანიზმი არის უკვე დანაშაულის განცდის მომენტები ჩდება, თავის მოწონებით სიამოვნების მომენტები ჩდება და ასე შემდეგ და დადებითად ფასდება სხვა ადამიანების მხარდაჭერა, კეთილგანწყობა, მოწონება, ხოლო უარყოფითად ნეგატიური შეფასებები შენიშვნას ვერ იტანს. არ შეუძლია ამ შენიშვნის ატანა და მით უმეტეს წარუმატებლობა და დამარცხება მიუხედავად იმისა, რომ გაიარა ექსპანსიის პერიოდი. რატო? იმიტომ რომ თulis რომ თუ წარუმატებელია ახლობლებს არ ეხმარებათ. ამ ლოგიკის გამო. იმიტომ რომ თვითონ არის ეგეთი. სხვები რას იფიქრებენ მასზე, იმიტომ რომ ეს სტადია არის ამ პერიოდში. ეხლა აი ეს არის ზოგადი ჩარჩო, რომელიც მე თვითონ ძალიან მომწონს და ძალიან მინდა რომ ფსიქოლოგებმა აი განვითარების დარღვევების მქონე ბავშვებთან ეს გაითვალისწინონ ხოლმე, რომელ სტადიაზეა ბავშვი, არ უნდა ვეჭიდავოთ ჩვენ. ბავშვი თუ არის პირველ სტადიაზე, მეოთხე სტადიის და მესამე სტადიის დავალებები იმ ბავშვს არ უნდა მიცე და არ უნდა ეჭიდაო იმისთვის, რომ შეიძლება მიიღო პირობითი განპირობებულობის თვალსაზრისით რაღაცა ჩვევები ჩამოუყალიბო, მაგრამ მექანიზმს ვერ ჩართავ, მექანიზმი არ ჩაირთვება. ამიტომ ეს კანონზომიერება ალბათ უნდა ვიცოდეთ. აღარ გავჩერდები იმაზე, ამათი ჰიპერფუნქცია და ჰიპოფუნქცია უკვე პათოლოგიაში რას იწვევს. ეს ძალიან დეტალურად აქვს ამ ავტორს აღწერილი, ჩვეულებრივ და პათოლოგიის, ანუ განვითარების პათოლოგიის მქონე ბავშვებში. ეხლა ჩვენ რა ხეივი გვაქვს აქედან? ანუ რა არის ემოციური სოციალური სფეროს განვითარება და რატო არის მნიშვნელოვანი ეს ბაზალური აფექტური რეგულაცია? ამ პროცესში ბავშვი სწავლობს აი ეს სტადიები რო გაიარა, ემოციების მართვას, სხვისი ემოციების გარჩევას და გაგებას, სხვისი აზრების და გზნობების პატივისცემას. რატომ ვაქცევთ ჩვენ დღეს ყურადღებას ამას? იმიტომ რომ დღეს ჩვენ საზოგადოებაში
მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვითვლებით ემოციურ ადამიანებად, რომ ქართველებს შეგვიძლია ემოციების ექსპრესია, აღმოჩნდა, რომ ჩვენ ვერც გამოვხატავთ მისაღები გზით ემოციას, ვერც აღვწერთ მისაღები გზით ემოციას და ვერც ვაკონტროლებთ ჩვენ ემოციას და ყოველდღე არ გავა, რომ ვიღაცა არ დახოცა, დედამ შვილი, შვილმა ქმარი, ქმარმა ცოლი, ცოლმა ქმარი და ასე შემდეგ. ეს შემთხვევითი არ არის და ეს აგრესია, აი ესეთი უკონტროლო აფექტური რეაქციები, ეს უნდა ვეძებოთ ჩვენ აღზრდაში, ჩვენ განვითარებაში და ზუსტად ჩვენი ინსტიტუციების როლში, როგორიც არის საბავშვო ბაღი და სკოლა. რატომ ვაქცევთ ჩვენ ამას ყურადღებას? ჩვენი საბავშვო ბაღი და ჩვენი სკოლა დღეს რაზეა ფოკუსირებული? კოგნიციაზე, ცხადია. ხარისხი ჩვენი სწავლის არის დამოკიდებული იმაზე, რამდენს გასწავლიან, რამდენ ენას, რამდენ ისტორიას, რამდენ მათემატიკას, რამდენ ქართულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ხდება საბავშვო ბაღიდან. და რაც მთავარია და რაც ყველაზე დიდი უბედურებაა, მშობლები ხელს უწყობენ ამას. მე რატომ ვიხდი ფულს? და ამხელა ფულს, იმიტომ, რომ ჩემმა შვილმა უნდა იცოდეს 3 ენა, 3 წლიდან დაწყებული, ეგვიპტის ისტორია, საფრანგეთის ისტორია, 900 ლექცი, 50 ზღაპარი, ასე შემდეგ. პერსონა სად არის? ან შენი პერსონა როგორც მშობლის? ან შენი შვილის პერსონა როგორც შვილის. და ზუსტად ამიტომ ადრეულ ინტერვენცია იქნება, საბავშვო ბაღი იქნება თუ სკოლა იქნება, ამას ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ და რა არის ეს? რას გვასწავლის ჩვენი ემოციური სოციალური სფეროს განვითარება? ნიშნები რა არის? ცნობის მოყვარება, რომელსაც ჩვენ შვილებს უკლავთ. არ მკითხო, რამდენი რატომ რა უბედურებაა? მასწავლებელი უკლავს. რა არის, ვერ გავიგე, რამდენჯერ უნდა შემეკითხო? აი, აქ ჩემი სტუდენტების ხედან და ძალიან ხშირად მე ვეკითხები, რატო არ მეკითხები? კითხავს რატო არ მისვამ? და თვალებში აქვს ესეთი შფოთვა და შიში, იცით რისი, რომ სულელური კითხვა რო დასვას და მე ვიფიქრო, რომ სულელია და შთაბეჭდილება რომ ვერ მოახდინოს, ეს ხო ძველი გამოცდილების, აფექტური გამოცდილების შედეგია. ინიციატივა 0. არჩევანის გაკეთება, ყველას მისთანაც ჩვენ ბავშვებთან უმუშავია, იცის კარგად, რომ რო ეკითხები, ბურთი მინდა თუ თოჯინა გიყურებს. შენ მითხარი გეუბნებას. ნორმალური განვითარების პროცესზე მოკლედ. მე უნდა ვუთხრა რა უნდა. რატო ეგრეა მიჩვეული? საკუთარ შესაძლებლობებში დარწმუნება, საკუთარი და სხვისი ემოციების ცნობა და გაგება, თვითკონტროლი, რომელიც ძალიან აკლიათ ჩვენ ბავშვებს, პასუხისმგებლობა, რომელიც ასევე ძალიან აკლიათ, კომუნიკაციური ჩვევები, თანამშრომლობა, ეს საერთოდ მთელ ერს გვაკლია ძალიან ბოდიში. თანამშრომლობა ჩვენ არ ვიცით. ყოველთვის ვართ მოგება-წაგების პოზიციაში. მოგება არ არსებობს ჩვენთვის. ემპათია და თანაგზნობა, რომელიც ითვლება, რომ თითქოს ჩვენ ქართველებს განვითარებული გვაქვს, მაგრამ ძალიან ბოდიში ეს ესე არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ამას ბავშვებს არ ვასწავლით, ჩვენ რას ვასწავლით საბავშვო ბაღიდან ჩვენ შვილებს? დაგარტყა, სანამ დაგარტყავს შენ უნდა დაარტყა. ესე კი არა, რომ ის რო დაგარტყოს მერე დაარტყა. არა, შენ უნდა მანამდე დაასწრო, რომ მერე იმან იცოდეს ვისთან აქვს საქმე. ესე ასწავლიან ხშირად და ძალიან ხშირად აი აღზრდელი მეუბნება დაუშვათ საბავშვო ბაღებში ხოლმე, რომ აი ესე ეუბნება მშობელი და მე ვარ უხერხო მდგომარეობაში და ზრუნვა ჩვენ არ ვიცით. აღარ ვიცით უბრალოდ. მოვლა პატრონობა ვიცით, კი ბატონო, მოვლა პატრონობასა და ზრუნვას შორის დიდი განსხვავება, იმიტომ რომ ზრუნვა ემოციური კომპონენტს მოიცავს. შეიძლება ისე მოუარო და უპატრონო ადამიანს, რომ არ უნდოდეს არ ჩენი მოვლა და არ ჩენი პატრონობა რა. ზრუნვა ემოციური, აფექტური კომპონენტებით გაჯერებული ფენომენია და ჩვენ ამას ბავშვებს არ ვასწავლით. და სხვათა შორის ის კომპიუტერის შემთხვევით არ ვაჩვენე. დღეს აი ზუსტად აი ამ ინფორმაციის ძალიან დიდმა ნაკადმა, ვირტუალურმა სინამდვილემ, ვირტუალურმა რეალობამ,
ერთმანეთისაგან კიდევ უფრო გათიშა ეს ადამიანები, ლაპარაკი არის ერთი ოჯახის წევრებზე. თუ დაკვირვები ხართ, მე ძალიან მაინტერესებს ხოლმე კაფეში რო ვზივარ, ვათვალიერებ გარშემო ადამიანებს. სასწაული შთაბეჭდილებები შეიძლება გამოიტანო აქედან. ყველა მოვიდნენ კაფეში, რისთვის მიდიხარ, ხო? მეგობრებთან უნდა იურთიერთო. რა ხდება? ყველა ტელეფონებში და საუკეთესო შემთხვევაში, ეხა ამას წინათ ჩემი მეგობრებთან დიდი ხნის უნახავთან მოვხვდი და ზუსტად იგივე. ასაკს მნიშვნელობა არ აქვს. დააყარეს ეს სურათები Facebook-ზე, ვეუბნები დამელაპარაკეთ, არა პოზები დაიჭირეს, ესე იგი მეც შიგნით ჩამთეს და იღეს ეს სურათები. ესე იგი, ან სელფები უნდა იღო და სურათები უნდა იღო, ესე განარცისისტებული ჩვენი საზოგადოება და აბსოლუტურად სხვისი ემოციის გაუგებარი და კომუნიკაცია სად არის აბსოლუტურად გაუგებარი. ენის განვითარება მოყვება, აი ამ მარჯვენა ჰემისფეროს განვითარებას და ვამთავრებ ახლა ძალიან დიდი ბოდიში. წინა ვერბალური აფექტური სფეროს განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია და ვინც აუტიზმის მქონე ბავშვებთან მუშაობს, ეს იცით ძალიან კარგად. მიბაძვა, გაზიარება თუ არა გაქვს. ეს ემოციური მდგომარეობაა და გაზიარებული ყურადღება. ლაპარაკი ვერ ისწავლო. შანსი არ არის რომ შენ ლაპარაკი ისწავლო და ეს არის რეალურად ეს ცნობილი ჟესტი, ეს მინდა და მეორე ჟესტი, რომ მიიქციო შენთვის საყვარელი და მნიშვნელოვანი ადამიანის ყურადღება და ეს ფათაშოვის სადღაც 9 თვიდან უკვე შვენივრად ვითარდება, სანამ აი ესე აქტიურად ლაპარაკს დაიწყებს ბავშვი და ვერბალური ქცევა რო გავიხსენოთ სკინერის მიხედვით, ამ სკინერის ფათაშოვის ძალიან ისე ვუყურებდი ბავშვობაში, ისე ზემოდან თუ ქვემოდან არ ვიცი, მაგრამ ეხლა ძალიან გამომადგა. ვერბალური ქცევა სკინერის მიხედვით ძალიან საინტერესო დონეებით არის დაყოფილი და ჩვენ შეიძლება ჩვენ დღევანდელ დღეს შეუთავსოთ, რომ მანდი, ანუ როცა მოითხოვს ბავშვი და აუცილებლობით იძახის მინდა, რომელიც უფრო აი ასეთი პროტოიმპერატიულ ჟესტთან არის დაკავშირებული და მოთხოვნილების დასაკმაყოფილებლად ამბობს მხოლოდ რამეს. მხოლოდ მოთხოვნა სურვილის დაკმაყოფილება კი ბატონო. ეკოლალიები უშუალო და გადავადებული სკინერის მიხედვით ეს ეკოიკური სტადიაა და ეს არის ნორმალური განვითარება სხვათაშორის ეგოცენტრული ბავშვის და ეს შეიძლება იყოს ბევრნაირი ეკოლალია და ჩვენ ვიცით სხვანაირად ბავშვი ვერ სწავლობს. აი მერე რო რჩება ეკოლალია და აუტისტური სპექტრი ეკოლაი ამას წინათ ყავდა ბავშვი. თავსატეხი გამიჩინა. არაფერი არ ჭირს სხვა მეტყველების შეფერხება და ეკოლოგია. არანაირი სოციალური ინტერაქციის პრობლემა, კომუნიკაციის პრობლემა სხვა. პრობლემა რა აქვს? ვერ იგებს მიმართულ მეტყველებას და იმეორებს. რო გაიმეორებს, მერე გაიგებს. შიგადაშიგ ცხადია, ახლა კარგად იმასაც ვერ იგებს. ანუ ეს ნორმალური განვითარების სტადიაა და მერე უკვე სხვადასხვა მდგომარეობებში ხდება გააჩნია ნოზოლოგიას ან ნეიროგანვითარებით პრობლემას ჩარჩენა ამ ეტაპზე. ტაქტი, ანუ ვერბალური ოპერანტი, რომელიც არავერბალური გარემოთი კონტროლირდება და ეს არის უკვე როცა დაინახავს რაღაცას ბავშვი, უბრალოდ იმიტომ კი არა, რომ უნდა, მსხალი რო უნდა, მაშინ იძახის მსხალს. ეხლა უბრალოდ დაინახა ეს მსხალი და უხარია რომ მსხალია და დაასახელა რომ მსხალია. და ამასთან მჭიდროდ არის დაკავშირებული უკვე შემდეგი ეტაპი, როცა თავის პარტნიორს ეუბნება ან თავის საყვარელ ადამიანს, რომ აი მსხალი თან უზიარებს ამას. და აი ეს არის ხოლმე უკვე დიალოგური მეტყველების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველი. ჩვენ ამ ნორმალური განვითარების ეტაპებს უნდა ვიყენებდეთ ზუსტად, როგორც ადრეულ ინტერვენციაში, ასევე ადრეულ განათლებაში. ჩვენ ამას ხელს უნდა ვუწყობდეთ და ჩვენ უნდა ვხედავდეთ, აი რომელ დონეზეა ბავშვი თავისი ენობრივი განვითარების თვალსაზრისით და როგორ შეგვიძლია ჩვენ აი ეს არის, ხო? ხელი შევუწყოთ. თუ ჩვენ ამას ხელი არ შევუწყეთ და არ მივაქციეთ ამას ყურადღება, ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ აი ეს ემოციური სფეროს განვითარება, რომელთანაც მჭიდროდ არის დაკავშირებული ენის განვითარება და ეს ყველაზე კარგად ჩართებაზე უმნიშვნელობებში.
ჩვეულებრივი ნორმალური განვითარების ბავშვებში იწვევს შფოთვას, დეპრესიულ ბუნება განწყობებს და ვერ ჩამოვთვლი რა რაოდენობით ბავშვებს, რომლებსაც აქვთ პრობლემა ზუსტად იმაში, რომ თავიანთი მესამე დონის მიღწევის და ექსპანსიის პრობლემის გამო სკოლაში კარგად ვერ კითხულობს, იქ ვიღაცამ დასცინა, იქ ვიღაცამ ისე შენიშვნა მისცა, რომელმაც მის თავმოყარეობაზე იმოქმედა, როგორ იწვევს ეს შფოთვას და დეპრესიას და როგორი შეკრული წრეა, რომ აღარ სწავლობს და ვეღარ სწავლობს და შესაბამისად ეს ძალიან ხშირად ემართება ხოლმე ბავშვებს, ვისაც აქვთ აი ესეთი მცირე სწავლის პრობლემა, დიდზე არ მაქვს საუბარი. აღმასრულებელი ფუნქციების განვითარებაში იწვევს შეფერხებას. რა არის აღმასრულებელი ფუნქცია? ისაც ჩვენ გვაკლია ზოგადად ქართველებს დღეს. იმპულსის შეკავება და გადავადება, რომ ეხლა კი არ მინდა კანფეტი, ცოტა ხნის მერეც ხო შეიძლება კანფეტი, ხო შეიძლება 1 საათის მერე მინდოდეს ეს კანფეტი. თვითმართვა, მენტალური მოქნილობა, ანუ გადართვა, კი არ ასე ვთქვათ, აი ესეთი რიგიდული კი არა, ხარ შენ შეგიძლია სიტუაციის შესაბამისად გადაერთო. ყურადღება გადაანაცვლო, არ მიაჩერდა მხოლოდ რაღაცას და ახალ სიტუაციაში სხვანაირად იმოქმედო. ამას ყველაფერს ქვია ეგრეთ წოდებული აღმასრულებელი ფუნქციები, რომელიც ჩვენი ადამიანურობის, ასე ვთქვათ, ძირითადი ასპექტია და რომელზეც პასუხს აგებს ის ეგრეთ წოდებული ჩვენი პრეფრონტალური შუბლის ქერქი, შუბლის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, სხვათა შორის ქართულ ანდაზებშიც ეს კარგად ჩანს, ძალიან შუბთან დაკავშირებული ბევრი ანდაზა არსებობს. განვითარების ეტაპების დაყოვნებას იწვევს. ფსიქოლოგებმა ძალიან კარგად იციან დეპრესირებული ბავშვები, ინსტიტუციონალიზებული ბავშვები, დედას რო დეპრესია აქვს, ასეთი შობლის ბავშვები, რომელთაც არ აქვს მხარდაჭერა და პოზიტიური მოლოდინის ნაკლებობა და ეს არ ამტკიცებს მათ ნეირონალურ ქსელებს და სინაფსურ კავშირებს, ეს კავშირები წყდება და უნარები ფერხდება. ჩვენ ვიცით ეგრეთ წელს ხოლმე, ხო? პედაგოგიური ჩამორჩენა რა არის სინამდვილეში. როცა ჩვენ არ ვასწავლით ბავშვებს, ან მეორეა ხოლმე, როდესაც ეს არის ემოციური, ან დეპრივაციას ვწერთ ხოლმე, ხო? ვამბობთ, რომ ეს არის დეპრივირებული ბავშვი. დეპრივაცია ნიშნავს იმას, რომ ეს აფერხებს ამ ბავშვის არა მარტო ემოციურ განვითარებას, არამედ შემეცნებით განვითარებას და ინტელექტის განვითარებას. დადებით უკავშირს, აი კვლევებია ძალიან საინტერესო ჩატარებული, რომ აი ემოციური მხარდაჭერა ვისაც არ ქონდა, ასეთი ბავშვები დადებით ემოციას არ პასუხობენ. ნაკლებად გრძნობიერები არიან პოზიტიური განმტკიცებლების მიმართ, დასჯაზე ორიენტირებული ბავშვები არიან. სუსტი პასუხი აქვს ძალიან დაჯილდოებაზე, ვერ გაიგებ რითი შეიძლება ამ ბავშვის ქცევის ფორმირება და ბუნებრივია სოციალური ურთიერთობის დამყარების სირთულები და ბოლოს რა უნდა გავითვალისწინოთ ამდენი რომ ვილაპარაკე. გავითვალისწინოთ უნდა ის, რომ დღეს სკოლამდელ განათლებაში, არ ვიცი ხა აი ამ ახალ სტანდარტში ალბათ იმედია არის სოციალური ემოციური განვითარება არის ხოლმე ზოგადად ესე, მაგრამ პროგრამაში ძირითად აქცენტს მაინც მასწავლებლები კოგნიტურ განვითარებაზე აკეთებენ და სკოლამდელი განათლების კურიკულუმში აუცილებელია არა მარტო ექსპლიციტურად ფორმულირებული, რომ ეს უნდა ჩამოუყალიბდეს ბავშვს, აქტივობებიც უნდა შესაბამისი და მაგალითი უნდა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ადამიანი მასწავლებელიც არის და მასწავლებელი არის მოდელი, როგორც ბანდურად ვეთყოდა ქცევის. სკოლამდელი განათლების პროგრამებში სპეციალური მეთოდები უნდა იყოს გამოყენებული აფექტის რეგულაციის, ემპათიის, სხვისი ფსიქიკური მდგომარეობის გაგების, ანუ ეგრეთ წოდებული theory of mind-ის, ანუ გონების თეორიის, უნარების განვითარების, სტიმულირების მიზნით. აგერ თაგოახცის მარის ვერ ხედავ, ვიკვლევდით ჩვენ გონების თეორიას და ძალიან ცუდი შედეგები მივიღეთ. ასაკობრივად ჩვენ ამერიკელ კოლეგებთან, 5 და 6 წლის ბავშვებთან შედარებით ძალიან ცუდი შედეგები გვაქვს. ეს ჩემთვის იყო მართალი გითხრათ დიდი მოულოდნელობა, რომ ჩვენი ემოციური და სხვაზე ორიენტირებული საზოგადოების პირობებში როგორ არის შესაძლებელი, რომ სხვა ადამიანის მდგომარეობის და ესეთი ორმაგი რწმენის ესეთი დავალებების გაკეთების შესრულება ჩვენ ბავშვებს გაუჭირდებათ. დიდი მნიშვნელობა აქვს აღზრდელების დამოკიდებულებას ცხადია და აი ამ მეთოდებს და ჩვენთან ძალიან საინტერესო ტენდენციაა გავრცელებული, რომ
პოზიტიური მხარდაჭერა ბავშვის ყველაფრის უფლების მიცემას ნიშნავს. ესე გვესმის. ბევრ საბავშვოებს ესე ესმის მაგალითად. და თავისუფალი ნების განვითარება კიდევ ნიშნავს იმას, რომ რაც უნდა ის უნდა აკეთოს. ანუ არ უნდა ქონდეს ჩარჩო და საზღვარი. რაც ბუნებრივია ჩვენი ბავშვების აღმასრულებელი ფუნქციების განვითარებაზე ძალიან ცუდად მოქმედებს. ჩვენ ფაქტიურად დროს ვუსწრებთ. ჩვენ გვეჩქარება ეგზისტენცია ჩვენთვის არ არის მისაღები, ჩვენ ყოფიერებით არ ტკბებით, არც ჩვენი ბავშვები გვინდა რომ დატკბნენ და შესაბამისად ბაზალური აფექტური რეგულაციის საფეხურებს ესე ბავშვი ვერ გაივლის. და შეიძლება იცოდეს წერა-კითხვაც, თვლაც და ყველაფერიც, მაგრამ ის არ იყოს ემოციურად მზად და როგორც წესი სკოლაში შესვლა სერიოზული ემოციური ახალი მდგომარეობა ბავშვისთვის, ეს არის აბსოლუტურად უცხო გარემო, ეს არის კიდევ ახალი მიჯაჭვოლობის პრობლემები, რომელიც ჩვეული გარემოდან უჩვეულო გარემოში გადასვლას გულისხმობს და ასე შემდეგ. ანუ რეალურად სკოლისათვის მზაობას მე რომ ვკითხო, აქ ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა უნდა ქონდეს ვიდრე კოგნიციას. და რა უნდა გავითვალისწინოთ ადრეული ინტერვენციის პროგრამაში. შემეცნებით უნარების განვითარების აფექტური სტიმულირებისთვის აუცილებელია აი ეს ბაზალური ემოციური რეაგირებაზე წარმოდგენა ქონდეს, რაზეც მე უკვე ვისაუბრე და გავითვალისწინოთ ეს რეგულაციის დონე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რომ ჩვენ იქიდან დავიწყოთ ბავშვის დახმარება რა დონეზეც არის. სხვა ჩვენი პროგრამა, რომ ჩვენ რო შევქმნით ეს პროგრამა, იმას კი არ შეუთანადოთ. ბავშვის საჭიროების განსაზღვრა უბრალოდ ლოზუნგი არ არის. ბავშვის საჭიროების განსაზღვრა ნიშნავს მისი მდგომარეობის შეფასებას. ენისა და კომუნიკაციის განვითარების აფექტური სტიმულირებისთვის აუცილებელია აი ეს ბავშვი მშობლის დიადური ემოციური კომუნიკაციის გაუმჯობესება და აღმოვაჩინე, რომ ამას და ყველა მეტყვის მე ვინც ბავშვებთან მუშაობთ, რომ ამას თურმე გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ბავშვის კარგად ყოფნაში ემოციურში და ენისა და კომუნიკაციის განვითარებისთვის აუცილებელია აი ამ ბაზალური ბავშვისათვის მისაწვდომი ბაზალური ემოციური რეგულაციის სტიმულირება. კომფორტის ზონაშია, კომფორტირება ჭირდება. ექსპანსიის ზონაშია, კომფორტის ზონა არ უნდა შეუქმნან. ნახეთ რა საინტერესოა. და ექსპანსიის ზონაში უნდა შეჯიბრის, ყველას შეჯიბრის პოზიციაში ვერ დააყენე. ყველას კომფორტის ზონაში ვერ დააყენე. ყველას აი ამ სტერეოტიპის ზონაში ვერ დააყენე. მაგრამ ვიღაცებს უყვირთ ხოლმე, რომ რატო აჩვევთ სტერეოტიპიას ბავშვჭირდება. რატო როცა თქვენ ხართ წინააღმდეგი შეჯიბრის, ამას წინათ ვიღაცა მეუბნებოდა, ამ ბავშვს რატო გინდათ რომ ჭირდება. მისი ემოციური რეგულაციის განვითარებისთვის. ამიტომ აი პათოსი აი ამ პრეზენტაციის და მე უკვე დავამთავრე ზუსტად ეს არის, რომ ჩვენ ვუყუროთ არა მხოლოდ შემეცნებით განვითარებას, არამედ ემოციურ განვითარებას, იმიტომ რომ აღმოჩნდება და განსაკუთრებით პრობლემის მქონე ბავშვებში, რომ ემოციური განვითარება განსაზღვრავს ძალიან ხშირად ნორმალურ განვითარებასაც და პრობლემურ განვითარებაში რაღაც გარკვეული უნარების განვითარებას. და ერთი ჩემი დაკვირვება მე და მეგონი ანას მუზეარებდი ადრე რომ გადაჩვეული ვარ ხოლმე ჩვეულებრივი ნორმალური განვითარების მქონე ბავშვებთან ურთიერთობას და ერთხელაც ესეთი ჩვეულებრივი ბავშვი მომევლინა და მე ხომ მიჩვეული ვარ რომ პრობლემების მქონე ბავშვი ემოციაზე, ემოციურ ინტონაციაზე რეაგირებს. და იგივე სტილით დავიწყე ამასთანაც ურთიერთობა. ისეთები მიქნა. შენ ხო ესე მითხარია. ანუ ნახე შინაარს უყურებდა ეს, იმიტომ რომ ჩვეულებრივი განვითარების ბავშვი იყო და მისთვის შინაარსი და ტექსტი იყო წამყვანი და არა ემოციური მხარე ჩემი ნათქვამის. ანუ აი ეს არის ზუსტად კარგი ილუსტრაცია იმისა, რომ ჩვენ უნდა ვუყუროთ იმ საჭიროებას და იმ რეალობას, რაც ჩვენ წინაშე არის. ძალიან დიდი მადლობა. რაიმე რამდენი ძალიან დიდი დრო დავხარჯეთ. დიდი მადლობა.